Săgămoșii do bise S imedi liveia Georgi Putkara zestanda Magda Anica Shultaner. Camer juba gîqo bîtm tavaram bîpsise rogur taravîn sva. Uiristasat greșii rigiti naționalistot ne bahta gabutuli liderebi Melia da Khabeishvili. Ertat datnen Saakashvilis mkhardam cer akciaze didi sherigebis kadri daido, magram aravîn daijera. Nu israt rigiti naționalistot ne bah Khabeishvilistvis jojohetia radgan uprosadise Melia qavs. Nu mi-au xedat imisarom. Sigi samsakhio bostat obașii naționale bi seriozul ad moi coțile ben irtobis demonstrire bi ses nazar de imsel ba mai înțăcăzie. Rugurcians gine bi sta muști criu setapi cu meore uki dure sobi cei toa da partea smolut na trilderi ciam telo ba gasen da acție cuceași baneri parlamentci. Sincronize bulisa televizio comentare bi mukrit șeji bri sa ca și listus edgule bi stamt kise ba și grizel de ba șanse bi tana bariet in finalori turebia. Ca să gevier magram ahlaki undav na hot acții sa analiză de statistică, gulmhurvale naționalistă, dar Melias numer mesame piradim 3 Gheorghi Mumladze. Lato mesame. O, mesame imit omrom, pirvel de meori adgili, mudmiva tako čarkojani sa da, am si magas vera vera i props. Akcija s 30 kacije streboda, ambops Mumladze da ganak zops plasrom. 30 deputati parlament čia, camet i sakrebuloši, erti amdenive mati tana šemceao, mogled minimum kidev titos, tito ođahis cevri rom miekona, Cum xude vii tramdeni ikne bodne no Amdroski odzdati katsi mi vidada matricuși Melias datsuat ce dioda oda tavari kit xoar omasat Mumladze suams da tavad ve pasu xobs rato mar mi vida Melias mocodebaze xalxi imit omrom nisit was pasi araks tavar isaris rom rigiti Mumladze Saakashvilis uakhloesi gare moțuis ganchqobebs axmovanebs ai sul chota xisin Liza Yasko moghalataebs alaparakta rom chodno da ramdeni ghalati iqo mis sirglum khards ar dauchirde mis sakartveloshi chamosvaso patimrobis gamalobashi Saakashvili Și lisacele pe urmă gamoi gana piradi gamdi trebuie să susțină. Şem deci tai muncrat gresma tar dava sacele magramova dro cartoli halki a mogala ta epse oil a perskai epse. Așa că iasco se uli pasul și îți face rato mod cu da Saakashvili. Mihail Saakashvili is very kind person. Mihail Saakashvili zalian etili adamiani. Am avut de găvăgrizelot că etilă Damiane vis fenomenze sau bari, mișa imdenat că etilă iarom procurorii zdană cuisas cneva magla uțers. Da, așa bine tăsete și nărci și ezle băgăm avut anot empatia schamzgane lismierga că te buligan schade vidan. Vise targa sub centre empatia se fițelie erta derti simpatia. Austa esaris Mihail Saakashvili, schwam organizații este sub roltara vindarea periar se bobs. Da, așa centre schamzgane ligue obne barom. Palata și radgan procurorii și vidan Mihail Saakashvili 600 impacti an insulte măsulă. Are de raz guimt că țevden naționale bi xom gaxsot. Oț neba Saakashvili sa samartloze șegne bula da armih qavs, radgan xalxi rom da inaxavs, xelisuplevas da amxobso. Unii mătla goniat rom adamienes tevzis mexiere baxt. Saakashvili jamtelobis tema ki gaakti urda, magram Melias tuis e sara persvili, sa iramdeni akcia tsarunda gamartos, tel pasuxis gevloba, srul tsarumatevloba ze partia da misi mkhardamjerebi tamjdomare sakisreben, magram Melias jiuta tebrtuis realobas da aseti subjekturi gatvlebi shemoktavaze. Chemi gadadgoma aranaerad realobas ar sheesavemba, amis albatobis 0.1%-ით ki ar arsebobs, ai neta როგორ გამოთვალა რა დააჯამა წარმოუდგენელია არ ვიცი მაგრამ ზურა ჯაფარიძე მამასობაში ერთი პოლიტიკოსის დრამა დადგა ყველა ოპოზიციონერი მაძღარია ყველა არსებული სტატუს ყოთი მაყოფილია და მხოლოდ ის მარტო სული გირჩია ბძვის ოცნებას აი რამდენს უნდა გაუძლოს ერთმა ადამიანმა აი ამ ხელა ოცნებას ებრძოლოს თუ ოპოზიციის სიზარმაცეს რომ ხედავდე ჩემს გარდა რამე ის რომ აი რომელიღაცა პარტია აკეთებს რაღაცას მართლა იბძვის მართლა გუბცელად უნდა რომ იმანეში ძალაუფლება წაართვას და არა კმაყოფილებს დღევანდელი სტატუს კვო და არ ჩანს რომ აი რაღაცა გამძღარი არის და კმაყოფილი არის ოკეი მე დავიჯერებდი რომ რაღაცა ის გზაც არსებობს მაგრამ ჯერჯერობით ასაც უყურებ ჩემი გადმოსახედიდან პარტიების უმეტესობა რომელიც ოპოზიციურ ფლანგზე არის სტატუს კვოთი არის კმაყოფილი და არიან გამძღრები შეერები არ არიან არ იბძვიან არის ლოგიკა გირჩის მშელობაში კმაყოფილია ოპოზიცია ოპოზიციაში ყოფნით თავარია დაფინანსების წყაროები არ შეფერხდეს მაგრამ სწორედ აი ამ წყაროს იგივე კეზერაშვილს ემუქრება ევროკომისიის რეკომენდაციების რიგით მე-5 პუნქტი დეოლიგარქიზაციის შესახებ ასეთი სიმბოლური რიგითობა მოკლედ რადიკალებს სხვა გზა აღარ დარჩათ ახლა ზუსტად იმის საპირისპირო უნდა ამტკიცონ რასაც აქამდე ამტკიცებდნენ შესაბამისად თუ ზაფხულში 12 რეკომენდაციიდან თავარი იყო მე-5 შემოდგომაზე მაგალითად გიორგი ვაშაძე ამბობს რომ ეს კანონი ხელს შეუშლის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღებას და საერთოდ დაივიწყეთ დეოლიგარქიზაცია.
ამასობაში კი გაშიფრულია გიორგი ვაშაძის ორ ეტაპიანი ფორმულა, გნებავთ რეცეპტი უწოდეთ, თუ როგორ მიაღწევს წარმატებას და როგორ დანიშნავს რიგგარეში არჩევნას. პირველი ნაწილი ყველა ვიცოდით, რომ ყავი მოხარშე ისე რომ ორთქლი არ გამოუვიდეს, შემდეგ იმის წვენი უნდა დალიო, მორიელის სისხლი უნდა გაახმო და მერე მიიღო, აკლემის ზვალი, ჯოჯოხეთის ქვა, ეშმაკის კიტრანა, ერთმანეთში აურიო, ეს როგორ ჩანს უკვე შეასრულა მან. რაც შეეხება მეორე საიდუმლო ნაწილზე უნდა გადავიდეთ, რომლითაც ვაშაძემ რიგგარეში არჩევნები უნდა მოიყვანოს. აი თითი ასე უნდა დაატკაცონოს და ჩათვალეთ რიგგარეში არჩევნები დანიშნულია. მოუსმინოთ მას. ჩემი ალტერნატივა, რასაც საზოგადოებას ღიად მეუბნები, ჯერ არის პირველი ეტაპი, ხილების ფაზა. ამის შემდგომ ისინი დაკარგავენ სრულად ხარდაჭერას, ის შემდგომაც აი ესე მოხდება მყისიერე ხელისუფლების სრულად. Ავი მახსოვროთ ეს მაგიური ჟესტი და მივესალმოთ ჩვენი სტუმარია პარლამენტის პირველი ვიცესპიკერი გიორგი ვოლსკი, საღამოშვიდობისა ბატონგია. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, ჩვენ ოპოზიციის მდგომარეობაზე ვილაპარაკეთ, მაგრამ იმით უნდა დავიწყოთ, რომ ქართულ ოცნებამ დაკარგა უმრავლესობა, ხო ეს არის ფაქტი. მიუხედავად იმისა, როგორი ეს სპეკულაციებიც არ უნდა იყოს ხალხის ძალასთან დაკავშირებით, რომ ჯერათ არ ჯერათ მათი გამოყოფა, ხო ფაქტი ფაქტია, რომ ეს ასე მოხდა. ეს რა სulis თქვენთვის, რა საფრთხე უკავშირდება ამას, რა პრობლემები შეიძლება შექმნას უმრავლესობისთვის? მე ხალხის მესმის პრინციპში, ვისაც არჯერა იქში და ჩაწყობები უფრო რეალურად ესახებათ, არ არის ესე. არიან ადამიანები, რომლებსაც პრინციპული პოზიცია ჰქონდათ მაგალითად პროპორციული არჩევნებთან დაკავშირებით. მაშინ ვთქვით, უმრავლესობის ლიდერის პოზიციაზე ვიყავით და ჩემთვის ძალიან რთული იყო გამომეხატა იმ რევოლუციონერებს, რომ ეძახდნენ იმათი მხარდამჭერად. თორე რეალურად მაშინ, რასაც ამბობდნენ, იყო ის პოზიცია, რომელიც აბსოლუტურად გასაგები იყო, რომ 22 ივნისიდან ნოემბრის ჩათვლით, ვიდრე იმ კენჭი უნდა გვეყარა ამ პროპორციული არჩევნებისათვის, იყო აი არ ვიცი, ცეცხლი, მახვილი და ყველანაირი. მაშინ შეიქმნა საფუძველი, ესე იგი. მაშინ შეიქმნა, იმიტომ რომ ეს ამბობდნენ, რომ ეს პროპორციული არჩევნები ამ დაარჩილდება საქართველოს კეთილდღეობისთვის. რეალურად ეს თემა არის ის საკითხი, რომელზედაც უნდათ აგონ ის დესტრუქციული ხაზი. ხლა მაგას აღარ მოყვები წარსულში. ხლა აქაც რაღაც გარკვეულწილად გასაგებია მათი პოზიცია, თუმცა პრინციპულად უნდა იყოს. ხა მამუკამაც თქვა, ეაკლემაც თქვა, ყველამ თქვით. ჩემთვის მაგალითად ანალიზი, დისპუტი, დისკუსია, თუნდაც ამერიკელებთან იქნება თუ ევროკავშირთან, ეს მისაღები ფორმა, სწორი ფორმა მგონია, მაგრამ თუ კი ეს ფორმა სწორი არ გონია ვიღაცას, ეს იმას არნიშნავს, რომ შემაშფოთებელი საკითხები იკარგება იმ მაგიდიდან, რომელთანაც ყველა ერთად ვიკრიბებით. მაგრამ რა შეეხება უმრავლესობას? უმრავლესობა ახლა არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ პარტიული უმრავლესობა, ანუ ოცნების უმრავლესობა უკვე აღარ არსებობს. შესაბამისად თქვენ გაქვთ 75 ხმა. ელით თუ არა, რომ სამომავლო თქვენი თანაგუნდელები კონკრეტულ კანონპროექტს შესაძლოა მხარს არ დაუჭერენ და შესაძლოა რაღაცები ჩავარდეს. იყო ამაზე ლაპარაკი, იცით, შეიძლება თემატური უმრავლესობა შეიქმნას, მაგრამ ჯერჯერობით ესეთი არ ჩანს, იმიტომ რომ მთელი კონცენტრაცია ახლა ყურადღება არის იმ თემებზე, რასაც ჰქვია ამ 12 მუხლისთან დაკავშირებით, რეკომენდაციებთან დაკავშირებით, მსჯელობა და თავიდანვე გავედით იმ პოზიციაზე, სადაც ერთობა კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგება. შეიძლება იქ რაღაც თემები წარმოიშვას, არ გამოვრიცხავ, ცხარე დებატსაც არ გამოვრიცხავ და იცით, როცა ადამიანი მაინც უმრავლესობიდან არ გადის, შეიძლება რაღაც თემაზე კამათი მოგიწიოს, მაგრამ იცი რომ კონსტრუქციულია, პიროვნულ ურთიერთობებს რო თავი დავონებოთ, ადვილია, იცით, ეგრე ცხოვრება. ვიდაოთ, ვიკამათოთ და ჭეშმარიტებამდე მივიდეთ. თქვით რომ ფორმაზე ვერ შეთანხდით პრინციპში და არა შინაარსზე, ხო? რაც ხათა შორის ყველაზე მეტად ანერვიულებს ოპოზიციას. ხო, ეგ მაგას დაუბრუნდით, მაგრამ თლიანობაში, როდესაც ადამიანთან კამათი გაქვს, გინდ ოჯახის წევრი იყოს და გინდ შენი თანაგუნდელი უმრავლესობის წევრი, მაგრამ პარტიიდან გასული, რასაკურველი ამ კამათში უფრო დაიბადება,
ჭეშმარიტება ვიდრე ელაპარაკო ადამიანს, რომელიც აი იტყუება, ხალხს არასწორი ინფორმაციას აძლევს, ცდილობს აი რაღაცა იმის აი ეშმაკურ, ვირეშმაკული თემით კეთილსინდისიერი დამოკიდებულების იმედი გაქვს. კეთილსინდისიერი დამოკიდებულება იმდენად შემაწრწუნებელია, არ ვაჭარბებ რა ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის, რომ რასაკვირველია ეს პერსპექტივა უფრო შეიძლება პოზიტიურიც იყოს, თუ კი რა იმედი გაქვს. სკეპტიკოსების თემა გავაგრძელოთ თუ შეიძლება. აი ანტიამერიკული ფლანგი ოცნების, აი ესე აფასებენ თქვენი ორგანიზაციები. არასწორია, მე არ მინდა იმაზე კომენტარი ვაკეთო, შევთანხმდით, რომ კომენტარს არ ვაკეთებ. მე მეკითხებით, მე გეუბნებით, რომ ამერიკელებს და საერთოდ პროდასავლურ ძალას, რომელსაც სერიოზული დაპირისპირება აქვს ჩვენი ტერიტორიის ოკუპანტ ქვეყანასთან, არ აყავს ისეთი დასაყრდენი რეგიონში, როგორიც არის ქართული ოცნების ხელისუფლება. მაგრამ კამათი რაში მდგომარეობს, იცით? რომ მეუბნებით, რომ თქვათ, აღარ მინდა გვარები დავასახელო, რომ არ შეიძლება, რომ ეს ევროპისკენ მიმავალი გზა, დასავლეთის ინტეგრაციისკენ მიმავალი გზა, გადიოდეს ან კმარას აი ამ დანატოვას. ეს გასაგებია, კი ბატონო, არ გავაკეთოთ თქვენი განცხადებები ოპოზიციის ნაწილზე. მაგრამ რა სიტყვით სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლების განცხადებაზე, რა სიტყვით თავად ელჩის განცხადებებზე, რომ ვაშინგტონში კითხვები აქვს ამ ადამიანებს, ვაშინგტონში კითხვები გაჩნდა ამ ადამიანებთან დაკავშირებით? ეცით რა, კითხვები ამ ადამიანებთან დაკავშირებით კი არა, ვაშინგტონს კითხვები აქვს, თქვათ, თურქეთთან დაკავშირებით, ნატოს წევრი ქვეყანა, ევროკავშირის კითხვები აქვს, პოლონეთის პოზიციასთან დაკავშირებით, სასამართლოსთან მიმართ თემაში. ეს არ არის. აი ამ თემაში ჩვენ ფიქრობთ, რომ დისკუსიის და განხილვის რეჟიმი არის ის ფორმა, რომელიც სწორია. ეხლა კითხვები არ უნდა ქონდეთ, იმიტომ რომ კურსი არის, კურსის შეცვლასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, სიღრმისეული ანალიზი მართებს სწორედაც ამერიკის შეერთებულ შტატებს, ვინაიდან რეალურად ლომის წილი პროდასავლური კურსისა, რაც საზოგადოებამ უკვე გამოხატა, ეკუთვნის ქართულ ოცნებას. თორე 2012-ში სკეპტიციზმის რაღაც უშველებელი ტალღა გაიზარდა იმის გამო, რომ ამ წამებლებს თუ უჭერს დასავლეთი მხარს, რა გვინდა ეგეთი დასავლეთი? მაგრამ ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ შევძელით სერიოზულად და არა ზედაპირული, რომ იმან ეს თქვა, იმან ეს თქვა და იმან ესე რატო თქვა, ეს ანტიდასავლურია თუ რა. საქმით დავამტკიცეთ, რომ ჩვენ ვართ რეალურად ის ძალა, რომელსაც შეუძლია პროდასავლური, როგორც კულტურა დაამკვიდროს, ასევე პოლიტიკური კულტურა. ანუ ჩვენ ზიანის საფრთხეს ვერ ხედავთ. იცით, ჩვენი მხრიდან ზიანი ამ კურს არ მოელის, ისევე როგორც არ მოველის, რომ ზიანს მიაყენებს, თქვათ, ეს ახალი გაერთიანება, აი ამ კურს, იმიტომ რომ ალტერნატიული არ არსებობს. პატარა ქვეყნისთვის არ მოიგონოს და ტყვილი არ უთხრას არავინ, არავის, რომ დიდი ქვეყნები თუ არ თანხდებიან, პატარა ქვეყანას შეუძლია გადაწყვიტოს, თქვათ, გამოაცხადოს, რომ ჩვენ ნეიტრალური ვართ და როგორ ნეიტრალური ოკუპირებულია ქვეყნის დიდი ნაწილი, აქედან რუსეთის კალაშნიკოვი გადევს საფეთქელთან. ანუ ჩვენი შეთავაზებული გზა თავარ თემაზე გადის და ამ თავარ თემას ქვია საქართველოს სტაბილურობა იმისათვის, რომ დასავლეთის ინტერესი ენერგორესურსების მომარაგება იქნება. ბევრჯერ ვილაპარაკეთ ამ თემაზე, თუ საერთოდ ამ რეგიონში სტაბილურობა სწორედაც საქართველოს პოზიციას ეყრდნობა. როგორ შეიძლება ამ ქვეყანას მიტინგზე არ ყევდეს ადამიანები, ვინც დაფინანსებულია იმ სახელმწიფოსაგან და იმ სტრუქტურებისაგან, რომელიც პირველ რიგში უნდა იყოს დაინტერესებული ამ სტაბილურობით? აქ თუ შეკითხვა გაჩნდა, მე მაქვს უფლება, რომ ჩემ პარტნიორ ქვეყანას, მე თუმეტეს თუ ეს არის სტრატეგიული პარტნიორი, ღიად ველაპარაკო. ეს ამ თემაზეც გააკეთა კომენტარი ელჩმა დიახ, რომ მან თქვა, რომ ხანდახან არასასიამოვნოა არასამთავრობო სექტორის მოსმენა, მაგრამ ეს არის მათი როლი, რომ დააკრიტიკონ. კი, რასაკვირველია, არასამთავრობო ორგანიზაცია იმისია, რომ უნდა ჩაუდგეს ყველა საკითხს
ყველა საკითხს კრიტიკული ანალიზით უნდა დაუპირისპირდეს, მაგრამ არ უნდა გავიდეს მიტინგზე და არ უნდა თქოს, რომ ხელისუფლების გადატრიალება არის ის მოთხოვნა, რომელიც დღეს საქართველოს და ქართველი ხალხის ინტერესს შეესაბამება ამ ქვეყნის, ამ რეგიონის. Უკაცრავად რეგიონის იმაზე გაბარა ეს ხო, მარტო ჩვენ ხო მარტო არა ვართ სადღაც ჰაერში გამოკიდებული არა. Აქ არის უშველებელ თემაზე ლაპარაკი, რომელიც აი ამ მსოფლიო დონის დაპირისპირებაში გადარჩენაზეა, ქვეყნის გადარჩენაზეა საუბარი. Და გადარჩენა მე და თქვენთვის კი არა, და მაგდასთვის. იმისთვის, რომ რაღაცა სწორი ბალანსი იქნეს დაცული. Კი ბატონო, საჯარო განცხადება. Რომელიც აი ესე, რომელიც იმდენად აი წარმოიდგინეთ, აქ ომია გვერდზე. Როდის ატყდება ომი, ღმერთმა დაიფაროს. Და იმეროვნების ხალხი საქართველოში ცხოვრობს. Და ყველაც გახსოვთ, როცა ცდილობდნენ, რომ აი საქართველო სომხეთს ეხმარება იარაღით. Უცე მეორე დღეს საქართველო აზერბაიჯანს ეხმარება, როგორც ცდილობდნენ, რომ ეს ხალხი დაეპირისპირებინათ ჩვენთვის, არ გამოუვიდა. Და არ შეიძლება, რომ ასეთ ხალხს არასამთავრობო ორგანიზაციები ედგეს სათავეში და პოლიტიკურ ლიდერად მოევლინოს. გასაგებია ეს საჯარო განცხადებები და ელჩის საჯარო პასუხიც, მაგრამ თუ ქონდათ დახურული შეხვედრები ელჩთან, ან შეხვედრა თუნდაც, და სადაც დაუსვით მას კითხვები და რა პასუხი მიიღეთ? საჯარო პასუხები ვიცით. Ну, რა არის, ეცეთ არის რა კონსულტაციები მიმდინარეობს აქაც ვაშინგტონშიც. ამაზე მეც არაფერს გეტყვით. Ну, а ეცეთ თავარია საქმეს გამოადგეს ის კონსულტაციები, მე არ და არ ფიქრობ თქვენ რომ დაპირისპირების რა ხარისხიც უნდა იყოს, თუნდა ღია თუ შეგნით კამათი, ეს მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ რაღაცნაირად ერთმანეთის იმ აგერეთ თურქეთი მოვიყვანე, მაგალითად დიდ ბოდის მოვიხდით თურქეთის ოფიციოზის მიმართ, თუ კი აი მაგალითად შემომაქ, მაგრამ ნატოს წევრი ქვეყანა, როცა საქმე საქმეზე მიდგა, შვედეთის, ფინეთის გაწევრიანება, ბოსფორის ყურის გამოყენება, რუსეთის სამხედრო ძალების მიერ ზუსტად ისე იმოქმედა, როგორც ნატოს ინტერესებშია. Და ჩვენც თუ კამათობთ სხვადასხვა ფორმით, მოდი ესე შევთანხმდეთ, ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ პარტნიორობაზე ვარსობობთ. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოსთვის ზუსტი რეცეპტი, როგორ შევინარჩუნოთ სტაბილურობა ეკონომიკურის და არ მოუშალოთ ის, რაც გაგვაჩნია აი ამ ურთულეს პირობებში, ჩვენი პოზიცია არის სწორი. აი ამ მაქარაშვილის პოზიცია და აი ამ ვაშაძის პოზიცია, რომელიც ატრიალებს ეს სახელმწიფოს, არ არის არასწორი. ვსოფ დამთავრდა, ეს არის მთავარი ფორმულა. და ამ ფორმულაში გვინდა შემოვიყვანოთ და უფრო სიღრმისეული ანალიზით, რასაკვირველია ხელგვეწიფება შემილია ახლა დღესვე თქვენ თვალწინ, რამოდენიმე მუხლი თქვენ თვალწინ თქვენ საყურადღებოთ დავასახელო, რომელიც აუცილებლობას აუცილებლობ მეტყველებს აუცილებლობ იმის აუცილებლობაზე, რომ ჩვენ ევროკავშირის მიერ ვიყოთ უფრო მეტად დაფასებული ამერიკის შეერთებული შტატების მიერ, და ისეთ უტიფარ რეზოლუციას, რომელიც მიიღო ევროპარლამენტმა, ბოდიში იმ ევროპარლამენტარებთან, ვინც არ დაუჭირა ამას მხარი, საკმაოდ ბევრია ასეთი, ათეულობით არის, აი ამ უტიფარ რეზოლუციის გარშემო შეკრებილ აი ამ კონგლომერატს, პოლიტიკურ სუბიექტებად წოდებულს, არ ექნება აი ამ მხარდაჭერა, პოლიტიკური მხარდაჭერა, თუნდაც როდესაც მსჯელობაა კანდიდატურის სტატუსის მიცემაზე. Ай резолюция, რომელიც თქვენ ახსენეთ, დღეს არის არგუმენტი ოპოზიციისთვის, რომ კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ უნდა შეეხოს, როგორ არ ვიცით, რაღაცნაირად უნდა მოერგოს ბიზნეს ივანიშვილს, იმიტომ რომ მითითება ევროპარლამენტის მხრიდან იყო ასეთი, რომ ეს დეოლიგარქიზაციის საკითხი ეხება სწორედ ქართული ოცნების დამფუძნებელს. ხო, სხვა შეს აქ საინტერესოა კელი დეგნანის დღევანდელი კომენტარიც იმასთან დაკავშირებით, რომ არ შეიძლება უცხო ქვეყნიდან გადმოვიტანოთ პროექტი და პირდაპირ თავს მოახვიეთ ქვეყანას, ეს არ იმუშავებსო და აქაც გამოიკვეთა აზრთა სხვადასხვაობა. ყოველ შემთხვევაში ეს პერსპექტივა არის თქვენსა და პარტნიორ. ხო, ელაპარაკა ამ თემაზე. ამ უფრო კაფეა უნდა იყოს, არ შეიძლება გადმოტანილი იყოს, არ შეიძლება ამ ლენდლიზზე იმან ელაპარაკოს
Gheorghi Vașadze, da, nu și-a nici lumea e cu America. Ras Gulis Mops, es recomandație. Es recomandație, Gulis Arovic, Ras Gulis Mops. Ucrainul proiect, ara, Ucrainul trare, Ararsebus, Oplioși, precedent, Eget Ararsebus. Tu când moi țonet, Ucrainul proiecti, moi țonet, AES canone, AES uicit, ciun. La recomandația, ca tu reagava, că tot chide, schoana aeri. Imitor schoar, omintan, șegile, șen magalitia, e goara se vas. Mașin ciao, ce rotru, e citra, vinț, sacartulus, jars, mopara puli, ameti gahta milioneri, vinț miatova, samhedroebis, hedrebi, bzoli suelze, ca ixa gahta miliarderi, da, tres apinasevs, televizievs, da, politicul partievs, escaci. Tauș domare, cum numărul nu mi se pare, Guarsar dava sahele, pai anecdotele vari, aris oligarhi. Da, cum da se hedo și opoziția, ai tu în magazin, tu ai tu în magazin, tu esi la parachi, ai tu, bizina Ivanișului, are martuele. Ce un meu nebitor, romeri, hatisetic, argi, intelectual urat, politicurat, bomza de buli, resurse, bigagaciniat. Ai romeli, ai seti, romelzeți, naclebia, თავისი ცოდნით, მაჩვენებლებით, ეკონომიკური გინდა, თუ გინდა ადამიანური მაჩვენებლებით და თუ გინდა დამოკიდებულებით, პატრიოტიზმით, ქვეყნის მიმართ დამოკიდებულებით, თქვენზე ნაკლები ხელისუფლებაში. Რო იმას ჭირდებოდეს კიდე ფარდის უკან დგომი, ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ამას მართავს. Ან რა ქნა ბიძინა ივანიშვილმა სიკეთის მეტი ამ ქვეყანაში, რა გააკეთა ისეთი, რომელიც ახასიათებს მას ერთი ცუდი ნიშანი, რამე მითხარით, მეუბნებით, აი რამე ერთი თქვით, ჩვენ ვიტყვით სიას. Საუბარი თქვენი ოპონენტების მხრიდან არის ორ მიმართულებაზე. Ერთი, რომ ბიძინა ივანიშვილი, ანუ ფარულად მართავს ქვეყანას, ეს და მეორე, რომ ამ მართვას აქ მთავარი პრობლემა ის, რომ ქვეყანა მიდის რუსეთისკენ. Ეს არის მათი არგუმენტები, რასაც ყოველთვის იმეორებენ თქვენი ოპონენტები და ისინი ამბობენ, რომ ეხლა ხშირად ვამბობთ ხოლმე ამ ეთერში ხო და ვიმეორებთ მათ ნათქვამს, რომ ქართული ოცნება თანამშრომლობს რუსეთთან იმ დროს, როდესაც globalura de aceste procese xdeba. Ei s-ar imati bralde. Ezebet rusetis agentik, sadat scoelaze met scoerian proda saulurobaze. Dar realura tsakmit. Arcerti, arcerti nabici, arcerti dhe. Arcopila, orieta sexuicilis, iblisidan, zustat tarek suambo, carcol, mizeze bizgamo, romelic mimartul iknevoda rusetis agresie și sa cere blad. Im gegmit romelis gaachta Amerikis Sheertebul Shtatebs. Artserti dghe, artserti nabiji, ar gadadgmula Rusetis interesebis satsinaamdegot. Megeonebit, Saakashvilis khelisuflebidan, 2006 წლიდან მოყოლებული, 2008 წლის აგვისტო, 9 აგვისტოს ჩათვლით, როდესაც ბრძანებულებით დააგვირგვინა, რომ რუსეთი თურმე 8 აგვისტოს შემოიჭრა საქართველოში, ომი იწყებოდა ივლისში. Ეს კიდე რუსებს ელაპარაკებოდა და ტელევიზიით გამცნო, რომ საერთოდ არ აინტერესებს რუსეთს ცხინვალის რეგიონი. Თუ ეს არ არის ღალატის რაღაც გამოხატულება, მაშინ არის აბსოლუტურად უჭკუობის, არ ვიცი რა სიტყვა მოუძებნო, მაგრამ მე ვერანაირად ამას სხვა შეფასებას ვერ მიცემ. Მე თავი და მე ჩემი მას თავი დავანებოთ. Გაეროს გენერალური მდივნის მოხსენება შედგენილია 36 სამხედრო დამკვირვებლის ინფორმაციის საფუძველზე. Არც ერთი მოხსენება და არც ერთი რეზოლუცია არ არის ისეთი, სადაც ნაჩვენები არ არის თარიღებით და თემატურად, თუ როგორ ახდენდნენ რუსების ინტერესების რეალიზაციას მოყოლებული კიდევ ერთხელ ამბობ 2006 წლის ივლისიდან, როცა მოლაპარაკების ფორმატები დაშალეს. Როგორ მოხდა, რომ დღეს ჩვენ ყოფილი თანამდებობის პირებისგან, მოქმედი ევროპარლამენტარებისგან ვისმენთ, რომ ეს კაცი პუტინის ტყვე არის საქართველოში? Ეცით რა არის, ზოგიერთისგან ვისმენთ, ზოგი საქმის კურსში არ არის, ზოგს ესე აწყობს. Და საერთოდ ერთი რამ ვიცოდეთ, ჩვენ საზოგადოება წყვეთ იმას, ვინ უნდა იყოს ხელისუფლებაში. Თუ კი გარედან რაღაც გარკვეული ჯგუფი, რატო ამბობს მაგალითად, აი თქვათ სახალხო პარტიის გაერთიანება, რატო მილაშქრებს კაჩინსკის მთავრობის წინააღმდეგ?
ხდება მართლაც ესეთი დარღვევები აქვს სასამართლო სისტემაში, რატო დაუწესეს პოლონეთს სანქციები ევროკავშირმა და რა მიზეზია იმისა, რომ აი ამ პოსტკოვიდურ ტრანს იმოცულობით არაძლევენ, რაზე შევთანხმდით. Ინტერესია გარკვეულ ჯგუფს, რომ ესე მოხდეს. Აქ უკვე ინტერესების დაპირისპირება მიმდინარეობს და ერთი რამე უნდა დავიმახსოვროთ. Უკაცრავად ამას რო ვამბობ, მაგრამ ფაქტია, რომ პრაგმატულია ეს პოლიტიკა ზოგადად. პრაგმატული არიან ქვეყნები, როცა მათ ინტერესებთან დაპირისპირება ხდება სხვა ინტერესების, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხვალთ ჩვენი ინტერესები ერთმანეთს დაემთხვევა. ხა ჩვენ საქართველო არა მაქვს ამ შემთხვევაში მხედველობაში, აგე საფრანგეთი და ინგლისი 100 წელი ომობდნენ, ხო? შეიკრა ინტერესები, გაერთიანდა ევროკავშირის ფარგლებში, იქნებოდა თუ მეორე მსოფლიო ომის წინ და ერთად დადგნენ. მოდით ვისაუბროთ ახლა იმ საფრთხეებზე, რაც არსებობს, ხო, არსებულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში და საინტერესო იქნება, აი როგორ აფასებთ ამ საფრთხეებს, ამ რისკებს და როგორ შეიძლება ავირიდოთ თავიდან ამ ჩვენ ქვეყანაში გართულებები. გულისხმობთ იმას, რომ რუსეთმა შეიძლება ნებისმიერ დროს მიიღოს გადაწყვეტილება ნებისმიერ ქვეყანაში შეჭრის და უკრაინის მაგალითად ამისთვის გამოდგება და ყველაზე თვალნათელია ამ დროს ჩვენ სად ვართ და რა დამცავი მექანიზმები გვაქვს? რუსეთის რესურსი შეიჭრას სხვა ქვეყანაში კიდევ უკრაინის გარდა არ არსებობს. მაგრამ რუსეთის რესურსი იმისათვის, რომ საქართველოს დარტყმა მიაყენოს ისეთი, რომ ვეღარ გავსწორდები წელში, მაგ რესურსი ნამდვილად არსებობს. და უფრო მეტსაც გეტყვით. ხდა რეალურია ბირთვული საფრთხე. Realurile virtuale sapte, amaze şeguile, ce în laparaki, magram arga guacnea pare. Amastan dacă au şede bitrodesat, acest didi globaluri procese bimim din areops. Sacartelu şeile ba am proces, însă şeciros, roi cu smartali tau ispozitiit. Aga troşa eciros chelşi da, cu e daiece, sacartelu cu e gana. Magram arsebops, kida verti, gza, schwa gza. Რომელსაც ქვია გონივრული პოლიტიკა. ჩვენ თუ პროდასალური ავირჩიეთ გზა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვიღაცას ვეკეკლუცებით. ჩვენ ეს გვჭირდება. ჩვენ იქავართ დაცულები, მაგრამ ეს რომ ყიფია ვითარება და რუსეთს რუსეთისთვის ისაყავ, ძევლად აყავთ 40,000 თუ შეიძლება ნაკლები ადამიანი ქართველი გალის რაიონში. Da, la ერთი ქართველი კიდე, რომელიც რუსეთში ცხოვრობს. Ხო, რაღაცები არის ისეთი, სადაც შენ უნდა გაუფრთხილდე იმ ინტერესს, რასაც გადარჩენა, რაც გადარჩენას განაპირობებს. Გონივრულ პოლიტიკაში რა იგულისხმება, იმიტომ რომ ის, რასაც თქვენ გონივრულ პოლიტიკას ეძახით და ამბობთ, რომ სიფრთხილე არის პირველ რიგში მთავარი იარაღი, ამ დროს ოკუპანტთა კოლაბორაციაში გითვლიან თქვენი ოპონენტები? არაფერს არ გითვლიან, ძალიან კარგად იციან. Აბა, ძალიან კარგად იციან. ამათვის ეხლა მნიშვნელოვანია, რომ როგორმე ხელისუფლებაში შემოიჭრან ბრალდებებში აიყოლიო საზოგადოების ნაწილი გარკვეული და შემდეგ ყავის ფრჩხილები მოხარშა თუ რაღაც დათვის ქონი, მაგას არ აქვს მნიშვნელობა უკვე. აი ეს, რაც ჟესტი გააკეთა, აი ეს თემა თვითონ არის, როგორ გითხრათ, იცი, შეფურთხება ხალხზე, ადამიანებზე, რომლებიც შტერები გონიათ. აი ეს არის. Და აქ რა უნდა, რა რითი უნდა მოგედაოს, სადა ხარ, რა გაქვს, რითი უნდა მოგედაოს, რითი შეიძლება მოატყუო, თქვათ, ევროპარლამენტარი, რომელმაც საერთოდ ზოგმა გეოგრაფიულად არეცის, სად არის საქართველო და რაღაც თავის ინტერესი აქვს ექვსაძე სამსახურს ამთავრებს. ხო, რა რუსული თემა. იცით რა, ესენი რუსეთს არესვრია, თორე იმისი არ იყოს, აგერ გონჩარენკოს თქმისა, დაგოგონ მეტერები და არ შედიან, იცით? Შეულე რუსე დასუსტებული, რატო არ ურტყავენ? რატო არ შედიან? რატო არ შეიჭრებიან იქ? და აფხაზებთან ერთად არ გადააგდებენ ამ საძულველ რუსეთს. ეს თემები იმდენად პრიმიტიულად გასაგებია ხშირ შემთხვევაში,
მაგრამ არის მეორე უფრო საშიში. Უფრო საშიში რომ ამ ვითარებაში როცა ომი მიდის, შეიძლება ვიღაცა საწყობდეს ის რომ მეორე ფრონტი ერთის სერიოზულ პრობლემას შეუქმნით რუსეთს რეალურად შეუქმნით, მაგრამ ჩვენ მთლიანად დავინგრევით აი ეს ფორმულა. ბევრისთვის არ არანაირად არ არის, არც ერთ ნერვს არ ეხება. Ერთ დღეს რო გავწყდეთ ყველანი, აფხაზებიც, ოსებიც და ქართველებიც, არ რა ინტერესებს. თქვენ ახლა უცხოურ ჯგუფებს გულისხმობთ თუ საქართველოში? არა, არა, საქართველოში. ეგ საქართველოში რო არ ქონდეს ეგ პრობლემა, უცხოურ ჯგუფებსაც არ ექნება ეს კითხვის ნიშანი. როგორ შეიძლება იყო რუსეთისკენ, როცა იცი რომ რუსეთი ოკუპაციას ახდენს შენი სამშობლოს გარკვეული ნაწილის? ბატონო, ერთია პოლიტიკური დებატები აი მგონიურულ პოლიტიკასთან დაკავშირებით და უშუალოდ აზრთა სხვადასხვაობა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის და ეს ნორმალური და გასაგებია, მაგრამ მეორე არის რეალური საფრთხე თუ მოყვება ამ განცხადებებს. შეიძლება რომ აი ამ წაქეზებით, გარკვეული თემებით სპეკულირებით მართლაც შეიქმნას ისეთი დაძაბულობის კერა, რასაც უკვე სერიოზული კმედითი ნაბიჯი მოყვება. შეიძლება. Რა დაგიმალოთ ახლა, არ არის ეს სწორი თქვათ. Ხალხს ყოველთვის იმედი უნდა მისცეთ, რომ ხვალინდელი დღე პრობლემურია იქ სოციალური თემებია, მაგრამ რაც შემოვიდა ბიუჯეტში დამატებით ამ ეკონომიკური ზრდისგან, ის სოციალურ თემებზე უნდა მიმართოთ და თქვათ ახლა მე რამწვავეთ უნდა დაუპირისპირდეთ თქვათ ალიკო ელისაშვილს, რომელიც ამბობს, რომ როგორ შეიძლება რომ უფრო მეტი მილიონები არ მივეცით ჯარს, რომლებსაც იარაღი უნდა შეესყიდა და მხოლოდ 7 მილიონი ამისთვის გამოყოფი. გეგონება ეს იარაღით ვაჭრობა იქით, მოდი რა გამდენი ფული მაქვს ამას ვიყიდი იმას, გეგონება ეს ჩვეულებრივი ამბავია. Და გეგონება ამაში შეიძლება საქართველოს განახოს, საქართველოს ერთადერთი პერსპექტივა აი ამ ვითარებიდან თავი დახწევი შეიძლება მშვიდობით ნახოს. არ არსებობს სხვა. არ შეიძლება თვითფრინავის გაგზავნა მოხალისეებით. არ შეიძლება ისეთ პროცესში შესვლა, რომელიც ადეკვატურია ომის გამოცხადებისა. აი ეს რეალობა, რომელიც დღეს ჩვენ გაგვაჩნია, დადის ძალიან მერკანტელურ ინტერესზე, როდესაც ვლაპარაკობთ ამ ყავის ფრჩხილების მომხარშველ ადამიანებზე. დადის იქამდე, რომ ხელისუფლებაში მოსვლა არის მთავარი თემა და ეს თუ გაკეთდება იქიდან, რომ ამან დავაბრალებთ პრორუსულობას, იქ აურევთ, დაურევთ, ეკონომიკას დავარტყავთ, ლარისკურს დავარტყავთ და ხალხი გარეთ გამოვარდება, მით უმეტეს იქ თუ ფქვილის და ხორბლის 85% რუსეთიდან შემოდის. შენივე გაყიდული სტრატეგიული ობიექტები რუსეთზე შენ წინააღმდეგ იმუშავებს, ეს აწყობთ. აწყობთ, იმიტომ რომ არეულობა მოიტანს იმას, რომ უკმაყოფილება იქნება მთავრობის მიმართ. და აი ამ ამღრეულ წყალში თევზის დაჭერის, თუ ყვავის დაჭერის მთავარი ერთადერთი რესურსი არსებობს. იქ ხან ბიძინა ივანიშვილი მოიგონეს, ხან რუსეთთან კავშირები მოიგონეს. ხალხის გამოვარდნის ახალი უფრო სწორედ ძველი თემა გაჩნდა აი ბოლო დღეების განმავლობაში, სააკაშვილის ჯანმრთელობა და ჩვენ ნახეთ, რომ თითქოს გადადეს გვერდზე. Ну, არ შეუძლია ეს ციხეში ჩქონა. Რა უჭირს? Ну, მორალურად, ეხლა იცით, მე ყოველგვარი სარკაზმის გარეშე ვამბობ. მისთვის ეს არის რაღაცა დამთრგუნველი, დამაპრკოლებელი. მაგრამ ფაქტი რა არის, იცით? დანაშაულებებია ჩადრილი და მithkoms და გავიმეორე და მაპატიოს ყველამ, ვინც ამ საქმეს იძიებდა ან დახარჯა დრო ამისთვის და ენერგია და მართლაც დაუმტკიცა. ბოლო-ბოლო ორ დღეში ამთავრებდნენ სასამართლოს, ხო გავსოთა რა. რა ორ დღეში, ორ საათში? ერთ 20 საათში. საერთოდ არა არატარებდნენ სასამართლოს, ისე მიუჯინდნენ, მაგრამ დანაშაულებების მასშტაბი და დანაშაულებების სისასტიკე გაცილებით უფრო დიდია, ვიდრე სააკაშვილისთვის დაყენებული ბრალდებები, რომელსაც ეძახიან პიჯაკი. რატო პიჯაკი? მაშინ ბოტოქსების საქმე დავარქვათ. ბოტოქსში გაცილებით მეტია დახარჯული, ვიდრე პიჯაკში.
კი ბატონო, მაგრამ დღეს მოდით რა ვითარება გვაქვს ამას შევხედოთ, რომ მიხეილ სააკაშვილი იმყოფება უკვე დიდი ხანია საავადმყოფოში, მას ყავს როგორც ქართველი, უკვე დაემატა ამერიკელი ადვოკატები, ჩამოდიან ოჯახის დაქირავებული ამერიკელი ექსპერტები და ყველა ერთხმად იმეორებს, რომ სააკაშვილის მდგომარეობა არის ახლა ძალიან მძიმე, რომ შესაძლოა განვითარდეს კიდე უფრო მძიმე შედეგი, ნუ ეს ახალი განცხადებები რაც არის და ისინი ამბობენ, რომ ის არის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადასაყვანი, რადგან ახლა ის პირობები, რაც მას აქვს, თუნდაც კლინიკა ვიმამედში, სადაც ახლა იმყოფება, არ აკმაყოფილებს საბოლოო ჯამში სტანდარტს და ეს მაგალითად მის ადვოკატს უსმენდი დღეს ფასდება როგორც წამებად, რა. დაახლოებით ასეთი ტერმინებით მოიხსენებს. ხო, ადვოკატმა თქვა, რომ ბოდიში ამ სიტყვისთვის, მაგრამ ესე თქვა, აღროლდაო რა, ხელებზე და იმაზე სუნი აზდისო რა, ხრწნის სუნი აქო. Da, amas imeorebs diman guaramiam adret kuaro sartot gonze arario ver moigona khoshtaria vinari misi gamonatkomebi ar daijero tu qolaperi imtoro ara verazrovnebso mere es karkoutsilat cheitsvala pirveli dghidanve amazia laparaki კიდევ ერთხელ გეუბნებით, მე პიროვნებიდან გამომდინარე ხო ზოგი ესე აფასებს, ზოგი ისე. მაგრამ ადამიანს ნორვეგიაში მაგალითად 76 კაცი დახოცა, მათ შორის ერთი ქართველი გოგონა და კარაქის ხარისხზე აქვს პრეტენზია ციხეშიცის, ხო? და ინტერნეტი როგორი ექნება. და ჩამთელად და ჯანსაღად გამოვიდნენ ყველა დამნაშავეები, ვინც ობიექტურად იყვნენ დაკავებულები და ციხე გაიარეს, ხო? არ უტერია არავის. მაგრამ ანუ სწორად გავიგე, რომ თქვენ არ გჯერათ იმ განცხადებების, რასაც სააკაშვილის ადვოკატები. მე მჯერა ჩვენი სამედიცინო ბლოკის. და დაუშვებელია გენტ პოლიტიკურად, ადამიანურად მიცემული ფიცის გათვალისწინებით, რომ მედიცინის ჩვენმა წარმომადგენლებმა რაიმე ისეთი დაუშავონ ადამიანს, რომელსაც ჭირდება აუცილებლად რაღაც საზღვარგარეთ გაყვანა. ადამიანი ამბობს, რომ ავტომატი მინდა, რომ წინა ხაზზე დავდგე უკრაინაში ომში. ეს უნდა გავაკეთო. საქართველოში აღარ მინდა ეს რაღაც ძალიან სარკასტულად. საქართველოში გორის მიწა მოთხარა. მიატოვა საგარეო საქმეთა მინისტრის საფრანგეთის. იქ და მე ეჭვი მეპარება, რომ ვინმე ამათ ესმით, რომ ეს, რასაც ეხლა ლაპარაკობს, აბსოლუტურ სისულელეს. ეს ლაპარაკობდა ადრეც, პრეზიდენტიც რო იყო მაშინაც. და მისი მოქმედებებმა მიგუყვანა იქამდე, რომ ის ბიჭებიც დაიხოცა და მიატოვეს კიდევაც. ვინმე მოიკითხა საერთოდ რომელიმე, ან ოჯახი ვინმე მოიკითხა? ერთადერთი 2012 წლიდან დიდი ბოდიში ყველას მიმართ 1000 ლარი რა არის. მაგრამ ვინმე მიფიქრა, რომ შეეშველებინა იმ ოჯახებისთვის რამე, თუნდაც იმ დახოცილებისთვის, რომლებმაც თავი ქვეყანას შეწირეს, და დღეს აწუხელიძე გვარებს ამბობენ, ან რა მორალური იმით. მაგრამ მთავარი თემა ეს, იმიტომ კი არ ამბობენ, რომ სწამთ და ჯერათ ესეთი. როგორ შეიძლება, რომ შენ გჯეროდეს და ადამიანის მიმართ არათუ ლოიალური იყო, ემსახურებოდე, რომელმაც ეს ყველაფერი ჩაიდინა და გააკეთა. ბატონო, კი არის რესურსი აი ამ პოლიტიკურ ძალასთან თანამშრომლობის? ახლა ამას იმიტომ გეკითხებით, რომ უნდა შევაჯამოთ ქვეყნის ევროპული პერსპექტივით. პოლიტიკურ ძალებთან კი, მაგრამ მე ამ კონკრეტულ ძალას გულისხმობ, ნაციონალურ მოძრაობას და მის სატელიტებს. აი, გადავწყვიტეთ მაგალითად თანამშრომლობა, ხო? ვამბობთ, რომ კი, თქვენ ციხართ ძალკე ჯგუფში რაღაცას აკეთებთ და მზადა ვართ, რომ აი ჩვენ ოფიციალურად ჩამოვაყალიბეთ საარჩევნო კოდექსი. ელექტრონული არჩევნები ტარდება. ფიქრობთ, რომ როგორ შეიძლება, რომ ამაზე ან შენიშვნა არ კონდეს რაღაც? არა. არანაირი მონაწილეობა. და მოდის, რომ იცი რამე, აქ ალტერნატიული გამოჩნია კანონ პროექტი, მაგით რაღაცა იმას ქმნის რა, ტექნიკურ პარლამენტს მეორე მხრიდან. რომ სურველი კონდეს, ვერ შეძლებ. ზღაპარია ეგ. მე მაგალითად ჩემი ეს მნიშვნელოვანია საბოლოო ჯამში ევროკავშირთან და მე მაგალითად
Realurat. Cargia, cargia e kneboda, magra marari. Casa gebio. Madloba, batongia, Gheorghe Volski, cu ce nu stumari, reclami strocop, se dă cena. Sozar subari, crebe, cu ce nu stumari, romani, cu pasuhatski, cu ce sahaliza, list, bizine, tanda strategie, tanda kaușire. Trebuie. Au brundit pirda pireteșit cu un imedi live su curep, Cozar Subaria, ce nu stiu mari, s-a amștit-o visezi. Nu stiu mari, nu stiu mari, mă urebeos. Gilosot pirolipsi, ca zliere, bas, bucă seriozul liganat schadie, da, ești mohtarot, cu un care și cartul le-ați nevoie, ar mie că ps parlament și ca dați fătile pe psco. La gigmiti mokmede, dar tu ara e problema, cartul le-ați nevoie, twister, gora pirep, ta nu stiu mari. Da, spod da să tu sia. Da să tu sia. Da, zliere, bas, te ca foarte bas, ce e heba. Ucot cu itrom, șemdegi etapii, knebata tanzalian male, mizan i guaxru, practic lot cu la municipalitate, unde guaudes, sarumat genlebi, da, echlam ușop, soredam temaze, cam ochma ureba guax, arlian didi, arlian partot, interesiari, arlian didi, dar ați cansa cu trebuit mnișnolovania. Ai ubrut Adamiene Vistis, a moșta gasagebi, israsat vambopt, dar am hot gasagebi, arem, da, absolut urat. Mi s-a gândit că avem cargadit isro, s-a cartolos Europul Igza, s-a cartolos Tasaunul Integrația, argadit Simartlis Tamalvaze, argadit, dacă ți-ai mai zis, Elceb Mamarton Kwekana, aramet Kwekana, s-a adamian, ihmasa, s-a concretul Taurbas, im concretul Taurba, munda Miros, kada scoti lebebi, isro, s-a cartolos, s-a sicheto, da, nișnolovani. Practic, onda, elaze, titi saptri, șem, s-a temaristit, șem, David, s-a tirat moșni, lezari. Omși chartui saptre, moțiunea de bine am stelul de bisecartul omși chartui scen, tunza amis mirmat sari tu am ravi tema sa dat cien vax halchis salen se rezolim hardacer. Omși chartuze America șerte bulștă de bisecartul șis poziție rom el trei sat mand cu a i corom sacartul ostui spartni sacartul ostă de America spartni robiște ostui ziris gam vot cras stilopt. Sacartul ostui ziris gam vot cras ne vizim un partener obișnuit, dar mi-am întrebat dacă cartul ăsta este sirisc, am avut chiar risc de lovă, rodesa, să vin aici atât de lovs, dacă cartul ăsta omși, chartul ăsta amaze, rodesa, ce nu am bătut, es iho, guax, salen, concretul, pacte, kite, erthalvit, kuro, imaze, metrasu, cu natcoami, guax, agarvit, cu magram, rodesa, americii se lucif, scaut, scaut, de bepsake, teps, gadaul, meore, temaze, rodesa, va paragop, suverenitate, martla, rundat, scot, desromelime, concretul, Niselci, Rakanus Mireps, dar Urkanus Mireps, Sakartvelo, da. Rodesa Slaparakiet, cu atât e ucrainis canonze, de oligarchizație stânda ca și rebit, romelicari, psoplu și ierta de erti canoni, romelicari, celen magali, moțoneba, da, sahura, eurocaușiristcan, eurocaușirist experte biscan, eurocaușirist hanzvanele biscan, britanetii selci, America și America selci, isa, britanetii selci, Ucraina și America selci, Ucraina și mi-e salmendat, cu esu, esare, argi canoni, Ketil unde e nevoie, scalbatul mai cali de gândul meu, canumartos, cartul s-a zugat de obaz, rascul unde e rarmosos, martla, isum de autocatru, adamieni, romel malicii, rep sam canos, misi saheli, bzeic, că vede să sam pe unde conte, sa șenebuli, amasculis cu obaz, canumartos, cartul s-a zugat de obaz, rarmosos, dar rasculis cu obaz. Esar, is uheși ce are suverenitate, ci romel, stau și obelia, tam ughi de beli cu ea. Haideți, poate ne vizim rebe și rasculis cu obaz, anu, ca să gebiro, iscanți, ha de besake, tep, smagram, tu ai picrop, romaz, berg. Că ეს და კონკრეტული გადაწყვეტილება მიიღებინოს ხელისუფლებას ამას ამბობთ. Ასე იყო წლების განმავლობაში და ამიტომაც არის ზოგიერთი კრიმინალი პოლიტიკოსი დღეს გარეთ, რომელიც ციხეში უნდა იყოს. ვის გულისხმობთ ასე იყო? Ну, ადამიანები, რომლებიც გამოგვაშვებინეს სწორედ ელჩების ასე დაჟინებული მოთხოვნით, მაგალითად გიგი უგულავა ან ნიკამელიან არაერთი სხვა. Ești cu gata să poți leva, imi sunt poeși prezidenti, sunt pe croptor, ma craime, zeci ola sconda. Prezidenti, ești cu erti, sunt hovași, mi-o reșim hovași, e cu toată. Melia, sunt hovași, prezidenti, gata să poți leva,
ar copila scuada scuada procesii co, prezentul mașină scuara este co bisteș mirebeli, mas miacni aru este adamiane biaren criminale bi, magram dusta din vitare biscamor, ati oca canașe șecneli da un vitare basamțo abne da sore dori co anis elcigan sa gutrebit, vand caru irep sam gadați cu atelele. Vitare, mașina ce tu ai muhta pe ei. Arda o să halebe. Ruar cu filico, criminale bismi mart, harda ce era garedan, ar feri vitare barek ne vedo ori adamieni, romle ma ceai din asta. Nașau lici de buden, si hește, mă iuhti din sașil șuidat. Dacă tu unde ești, suverenul lui Sahara. Rodesat parlament și arșemul diuden. Șemul diuda opoziție, aranairi, crezisiari, cu crezisiari, mașină, rodesat parlament și arari, umbrale sub aromele, cnis, taurobas, i aranairi, crezisiari, cu absolut tot, cu la institutei mușob da camartulat, dar tu arșemul diuda opoziție, scarcul lui Nacele, nu șemul diuda, am iti arapere, dar așa o debuda. Rodesat, șemul diuda, absolut umbrale sub, mereu mai ce mă diuda, mă gram, rodesat, sama asta arcus, crizisi, gaci, anul rebuli, crizisi, da, i cozet, o lebe, helis, pleba, drogam, ugașua, criminalebi. Am îngămuit eu profesorul crizisii, profesorul Zuli, bidre. Ce s-a născut de opoziție, șef de parlament, și s-a născut de opoziție, de crizisii, parlament, și de este cel ce bi stai din evoluție, cum și de ghie, ho? Parlamentul este gare truard gane, deși e mitorian, are risc. Mitorul Tavisi Vergaitanes, tumța Tavisi Rugaitan, Tamistui Siko, Pirveli, Rato Arșemodioden, imitor Arșemodioden, Rut, cu astru Arșemodioden, Bicacabda, dar Arșemodioden, Bicacabda, Biserta de Tisaboti, Condatrupi, Uiti, Anuhme, Bis paralel, Datfla, Iho, Iho, Astenili, Sesko, Monacemsta, 8% de Titko, Sesko, 8% de Bicacabda, da. Esro tuili co, primul lui etresit s-a dat donorma, da donori am știut co, primul lui etresit le barem aram, eu tot cum eu hotet cristam du la dis s-a dat est donori co, USAID, Americis sahanzi posa agento, dar otrasit s-a dat USAID, dar nu bolii ca vitroi s-a dat neulcebmat, magram mi-u xeda adamisa, sana mai e orit fiscal malobaș, mi-i dio dar eva chel suplabistru, ragas nerad, arciona bit legitimatia momxtari cu aici cu orta derti sabuzuli riscam să arșem o dio de nisini parlamentul. Da, capio drut. Cei care nu ușalo chatuni este arit cueni musazreba tu gaut pactele. Mereu rot savam bobro, dar nu bolivaru. Iți s-a dat este nici nu dar sunt mai bulvaru, i-a sodat nesare, m-a sazreba, m-a gremul, i-a sodat USAID, i-a sodat nesare, m-a sazreba, pacti, da, și eu zlebeli, i-a sodat notatel, ce se scuari, logicuri, da, sunt nesare. Și s-a bami sa, rode sa, mate, si sodat, da, matru, apiodet, cu atât, pirul lui Vedres, i da, este mai bulvaru, certi, cu ala nere, are vispe, stelobe, cu ala nere, situații. El de gnez, m-a sazreba, rohan, da, han, ara sa siamo, nu, politico, servistu, și el, martueli, gundistu, ara sa, tarobo, sectoris, m-a sazreba, bis, m-a smena, m-a gram, e sa, aris, mati, roli, rom, a criticon, heli supleba. E sa problema, adresa sa, m-a cu sector, tanda, ca. Uili, are problema. Ne bismir cu ea, naște maciorit sa cartul. Și când s-ar mogit geniet, rugam o vedeți Human Rights Watch, dar cu asta, America și Erte Buștate, și arceone bigal, de 8%, dar prezidenti Aris Araes, Aramet Is. E că hoț ar mogit geniet, am bavia, dar nu o redresă Human Rights Watch, autoritatea Gahteba nul tandatole buli, dar Vercert Elci, Verga Bedaus, Soplus Vercert Elci, cu asta, ეს იყო პატარა გადაცდომა, რაღაცა შეეშალათ, მაგრამ ჩვენ პატიუს ცემთ ამ ორგანიზაციას, როგორც ყველაზე ავტორიტეტულს, ყველაზე კარგს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ვერ მოხდება და აი ეს ორმაგი სტანდარტები არის ჩვენთვის და ქართული საზოგადოებისთვის მიუღებელი სწორედ. სუვერენულ სახელმწიფოს რაც ეხება, ეხლა აქ გვესმის, რომ ლაპარაკია კონტექსტზე, ოკუპაციაზე, თქვენი ოპონენტებისთვის პირველ რიგში ეს ფრაზა, რომ საქართველოს სუვერენულ სახელმწიფო უნდა იყოს და თავად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ნიშნავს ჩამოშორება სტრატეგიული პარტნიორებისგან. Rats are sudide si saptre, cu ecolistul si mitom rom pirispir sa cartolor rusetan umbralot taudaci sunar saris mukleburi. Ai amrak ursit cu enigans hadebe birogol picrop, trogolișe se pase belie. Arsuri șehedul baru sau la paragopt suverenitate, sau la paragopt imazuru, are gata scotele pe birom, le bisari nebismiri cu anii taurobis misarebi. Magalita, situația rodesa celci tau supreba sa zlepsa, geobnebaru, armio, estetica non da mire, tocat. De oligarchizație standardă, ca și repta, mire, este turmusat, mi-a ghicar, n-a hepe sa araris, sori poziție, sa suverenitate. Ghicar, n-a hepe sa tot autrirebuli ho araris. Rogur, șerul va oxna, scoanera disc, scans, hadeva, rațman, gacheta, da, mașin, chetele, unda, e nebosta. Can martos, polomdem, capiot, ras, culiscobda, am situepși. Rodesat, Europa este nevis absolut urmărul sub așteptă Americii și Ertebul și Tatem și Aris administrațiului patim robis ca țile bit
ძიმე ისა ძიმე მუხლები გაცილებით მრავალდღიანი პატიმრობა ვადრი არის საქართველოში და საქართველოს ამ დროს მხოლოდ რამდენიმე სამართალდამღვრობასთან დაკავშირებით აკეთებს იმას რომ 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა გახდეს 30-დღიანი და ამაზე პირდაპირ გვეუბნებიან რომ ეს არის დემოკრატიიდან გადახვევა ეს არის ის ორმაგი სტანდარტი რომელს ძალიან დაუშვებელი და მიუღებელი ასეთი ჩარევა ქვეყნის სუვერენულ საქმეებში. და ბარებ სუვერენიტეტთან დაკავშირებით რაღაც თქვა, თქვა და ისა გუშინ მე ერთ-ერთ ეთერში ვილაპარაკე ამ თემაზე და რაღაცა არასწორი ინტერპრეტაციები მოაყოლეს, თუმცა მე გაფიოდ თქვი ყველაფერი. არასწორი ინტერპრეტაციები პოლიტიკოსებმა და გასაგებია ხო ზოგიერთი პოლიტიკოსი უბრალოდ არ აქვს იმდენი პარლამენტში ზიან სამწუხაროდ ეს პოლიტიკოსები არ აქვს იმდენი ინტელექტი რომ გაიგოს რა ვთქვი და რა იგულისხმება ამ სიტყვებს მიღმა და ზოგიერთი კიდე პირიქით სრულად შეგნებულად ამახინჯებს რეალობას. როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ რომ ვართ რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი, ეს ნიშნავს რომ სუვერენიტეტს თმობს ეს ქვეყანა. სარი 2-2-4 ამას ვაკეთებთ ნებაყოფლობით და ეს უმრავლეს შემთხვევაში არის კარგი მაგალითი. ევროკავშირის მაგალითი მოიყვანეთ თქვენ. მე უბრალოდ ახლა სხვა მაგალითს მოვიყვან. როდესაც ჩვენ ვართ ევროსაბჭოს წევრები, ჩვენ ამით ვამბობთ, რომ საქართველოში მოქმედებს საქართველოს არის მიერთებული ადამიანის უფლებათა კონვენციას, ევროპულ კონვენციას. და ვამბობთ, რომ ადამიანის უფლებების სფეროში ეს კონვენცია არის უზენაესი კანონი. შესაბამისად, ჩვენ ვაღიარებთ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების უზენაესობას, ეს არის კარგი საქართველოს მოქალაქეებისთვის, ეს არის კარგი ქართული კანონმდებლობის გაჯანსაღებისთვის და ეს არის სუვერენიტეტის ნებაყოფლობითი დათმობა. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ევროკავშირში გაწევრიანებაზე და ეს არის ჩვენი მიზანი, ხო? ბუნებრივია, ეს ნიშნავს სუვერენიტეტის კიდევ უფრო მეტად დათმობას და ამას ჩვენ ვაკეთებთ ნებაყოფლობით. ვაკეთებთ იმიტომ, რომ მიგვაჩნია რომ ეს არის სწორი გადაწყვეტილება და სარგებელი, რომელსაც ვიღებთ ევროკავშირისგან და იღებენ ევროკავშირის წევრი ქვეყნები არის გაცილებით მეტი იმაზე, რა სუვერენიტეტსაც ისინი თვობენ და რასაც ჩვენც დავთმობთ, როცა გავხდებით წევრები. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ესეთი უმტკივნეულო პროცესია, მუდმივად არის ეს კამათი სუვერენულ სახელმწიფოებს და ევროკავშირის თქვათ ბიუროკრატიას შორის, რა უფლება დათმო, რა უფლება არ დათმომ და რა რამდენზე დათმოთ. აი ამ პროცესში გვინდა ჩვენ შესვლა. და ეს არის სწორი პროცესი და აი ამ ნაწილში სუვერენიტეტის დათმობა, რა თქმა უნდა, ჩვენ ისა ჩვენ უნდა გავაკეთოთ და ეს არის სასარგებლო ჩვენი ქვეყნისთვის. ნებაყოფლობით, მაგრამ როდესაც ელჩი გეუბნება რომ ეს კანონი მიიღე და ეს კანონი არ მიიღო, დამთავრებინეთ რა. ეს კანონი მიიღე, ეს კანონი არ მიიღო ან რაღაცა ზედმეტად ერევა ჩვენში და საქმეებში, ეს არის ისეთი ხელყოფა ფისმცდელობა სუვერენიტეტის, რომელიც არის დაუშვებელი და აქ წინ უნდა აღუდგეს ხელისუფლებას და ხალხს. აქ არის საინტერესო რა, როდესაც თქვენთან დაკავშირებით არსებობს პრეტენზიები, თუნდაც თქვენი ოპოზიციონერი კოლეგების მხრიდან, ხო? ერთის მხრივ დღეს ამ ვითარებაში არსებობს დიდი საფრთხე რუსეთის სახით და მეორის მხრივ განცხადებები ელჩების, თუნდაც ზუსტად ისე გავიგოთ, როგორც თქვენ ამბობთ, რომ ისინი რაღაცის მიღებას ან რაღაცის შეცვლას ითხოვენ, სად უფრო პრობლემა არის? თუკი აქეთ ზიანდება პარტნიორებთან ურთიერთობები და ამ დროს ყავს ოკუპანტი რუსეთი, რომლის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს დაუცველი, ამ დროს რა ჯობს? და რამდენად სწორია ამ დროს ასეთი ცხარე დისკუსია პარტნიორებთან? ღია დისკუსიას ყურის. კი ბატონო. პირველი. როდესაც არსებობს ომში ჩართვის საფრთხე, არაფერი იმაზე დიდი საფრთხე ჩვენი ქვეყნისთვის არ არსებობს, რაც არის ეს საფრთხე და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს. ცხოვრებაში შემიძლია ცოტა ტრაბახი გამომივიდეს, მაგრამ გამიკეთებია რაღაცები, რითიც შემიძლია თამამად გაუწოსო თვალი ჩვენს მოსახლეობას და ჩვენს მომავალს. ბოლო-ბოლო ცეჰეპატიტის პროგრამა არის ჩემი დაწყებული და როგორც სახალხო დამცველს გადარჩენილი მყავს არაერთი სიცოცხლე და გამიკეთებია რაღაც რა კიდევ ერთხელ ვთქვი, როცა საქართველოს ჭირდებოდა აფხაზეთში ვიყავი ომში ერთი რიგითი ჯარისკაცი, ვიყავი მენაღმე, ვიყავი რადისტი, რა მიბრძოლია კიდევაც ამ ქვეყნისთვის, ქუჩაში ვთქარვა, როდესაც 80-იან წლებში დამოუკიდებლობისთვის ვიბრძოდით, მაგრამ თუ ჩვენ ამ ჩვენ საქმეს მივიყვანთ ბოლომდე და დარწმუნებული ვართ მივიყვანთ რომ ავაცილებთ ქვეყნისთვის, უბრალოდ ქვეყნისთვის ომის აცილების საფრთხეში ჩვენ ჩვენ ცირეწულს შევიტანთ, ხალხის ძალას და მის წევრებს გულისხმობთ, დარწმუნებული ვარ რომ ამაზე დიდი საქმე არც ერთ ჩვენთაგან არ ექნება გაკეთებული. ეს არის უმნიშვნელოვანესი ამ შემთხვევაში. რაც შეეხება სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობას, სტრატეგიულ პარტნიორებთან ჩვენ გვინდა თანასწორი პარტნიორობა და როდესაც ვინმე სხვანაირად ფიქრობს, ამას წინ უნდა აღუდგეთ. წეგან ვახსენე ევროკავშირის მაგალითი. როდესაც
თქვათ პოლონეთი, იტალია, თქვათ უნგრეთი და სხვა ქვეყნები გარკვეულ წინააღმდეგობას უწევენ გარკვეულ პოლიტიკას ევროკავშირის. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ისინი ევროკავშირის წინააღმდეგი არიან. ეს არის პარტნიორთან ურთიერთობის ფორმა და ეს ფორმები ზოგჯერ იღებს ძალიან ზაფხასიათს. მაგრამ არავინ არ ამბობს, რომ პოლონეთის პრემიერი მორავეცკი არის მაგალითად ანტიდასავლელი და მორავეცკიმ პირდაპირ თქვა, რომ ევროკავშირში არის ოლიგარქია. Ორი ქვეყანა მართავს ყველაფერს და არაფერს არ გვეკითხებიან ჩვენ და ეს არის მიუღებელიო. მე არ ვიცი რამდენად ესეა, მაგრამ ამის გამო მისთვის ანტიდასავლელობა არავის არ დაუბრალებია. ამ ორ ქვეყანაში მან იგულისხმა საფრანგეთი და გერმანია და თუ პოლონეთს აქვს უფლება დაიცვას თავისი უფლებები და იბრძოლოს თავის სუვერენიტეტისთვის, ჩვენთვის რატო არის ეს სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობის გაფუჭება და ანტიდასავლელობა? არ არის ასე. რატომ ფიქრობთ, რომ ომში ჩართვის საფრთხე ჯერ კიდევ არსებობს? აი თქვენი კითხვების, თქვენი განცხადებების წყალობით, თუ კი ვინმეს ჰქონდა ასეთ ჩანაფიქრი, ხო საჯაროდ ხმამაღლა, მათ შორის ამერიკის ელჩმა არაერთხელ თქვა, რომ მსგავსი არაფერი ყოფილა. დღეს ეს საფრთხე არ არის გადავლილი, ყოველ შემთხვევაში თუ კი ეს განზრახვა არსებობდა, მათ ეს თუ არ უნდა ეთქვათ მას. ეს განზრახვა არსებობდა, ეს განზრახვა არსებობს დღესაც, ამ წუთში ამაზე მეც არ ვიტყვი. უბრალოდ მართლა ხალხის სიფხიზლეა საჭირო იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს და ის რა ნიშნებია? თქვენმა პროვინციულმა შარევამ ხო იმუშავა რა ფაქტია, რომ ხალხის განწყობაზე ნამდვილად იმუშავა, იმიტომ რომ ეს რაღაც კაპაციტეტებია. შარევამ იმუშავა, თუმცა როდესაც ვამბობ, რომ დღესაც ეს მცდელობები არის, ამას სურს უმაგრებს გარკვეული ინფორმაციები, რასაც ახლა არ დავასახელებ. ელჩმა რას თქვა, ის არ იყო სიმართლე, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რას თქვენს ეთერშიც თქვა სხვაგანაც, ეს არ იყო სიმართლე, მაგრამ აქ თავსვამ წერტილს ამ ეტაპზე. მე ვფიქრობ, რომ საკმარისია. უბრალოდ აი კაფეო დრო დავინახოთ, რომ ეს მცდელობები არ შეჩერებულა. აი დავინახავთ რამდენიმე თვეში, თქვათ, როდესაც 12 პუნქტი შესრულდება და დარწმუნებული ვარ, რომ შესრულდება უნაკლოდ, ჩვენ გვეტყვიან, რომ იცით რა, ეს არ არის საკმარისი და რაღაც წითელს აგვინთებენ სადღაც. არ გამოურიცხავრო, თქვათ, ცოტა ხანში გამოვიდეს რომელიმე ევროპარლამენტარი ან ევროპარლამენტარების ჯგუფი და თქვას, რომ საქართველო იმდენად ცუდად იქცევა, რომ ხო არ შეურჩეროთ საქართველოს მოქალაქეებს ვიზა ლიბერალიზაცია. ანუ ისეთი თემები წამოწიონ, რაც ტკივნეული იქნება ქართველი ხალხისთვის და პროტესტს გამოიწვევს, რომ ამითი, თქვათ, აიძულონ ხელისუფლება წავიდეს დათმობებზე, ან გამოიწვიონ ისეთი პროცესი, რაც მოიყვანს ხელისუფლებაში იმ ძალას, რომელიც შემდეგ უსიტყვოდ დათანხმდება მათ მოთხოვნებს. თქვენი პარტიის მომავალი, ანუ ამ შემთხვევაში პარტიერ არა ვარ, მოძრაობის, კი ბატონო, და შემდეგ ალბათ ფიქრობთ პარტიათა გადაკეთდეთ, ხო? კი ბატონო. თქვენი მოძრაობის მომავალი პოზიცია აი ამ ვითარებაში, იმიტომ რომ ომი საფრთხე მუდმივად არ იქნება და იმედი გვაქვს, რომ ეს ომი უკრაინაში არ გაგრძელდება მუდმივად, ხო? ამის იმედი გვაქვს. როგორ აპირებთ საერთოდ სამომავლო ნაბიჯების გადადგმას და საერთოდ რას აპირებთ ამ მიმართულებით? ეს არის საინტერესო. ანუ სად ხედავთ თქვენ თავს ამ პროცესში? ჩვენ ვიდგებით ყოველთვის ქვეყნის და ქვეყნის სუვერენიტეტის სადარაჯოზე. პოლიტიკური მოძრაობა იქნება, საზოგადოებრივი მოძრაობა დარჩება, დავტოვოთ ეს სამომავლო თემად, თუმცა ჩვენ თავიდანვე ვთქვით, როცა ხალხის ძალა, როცა სამი დეპუტატი პირველი გამოვედით და გავე გაიზარდათ, შემოგვიერთა გურამ მაჭარაშვილი და შემოგვიერთდნენ საკრებულოების წარმომადგენლები, მაშინვე ვთქვით, რომ ჩვენ რა თქმა უნდა არ გამოურიცხავთ პოლიტიკურ ძალად, პოლიტიკურ პარტიად გადავკეთდეთ იმის მიხედვით, როგორი იქნება ვითარება ქვეყანაში. ვითარება ნამდვილად არის ჯერ კიდევ დაძაბული. ძალიან საინტერესოა ჩვენი ისეთი არაკეთილმოსურნე ოპონენტების განცხადებები. პოლიტიკოსები, რომლებიც ათეული წლებია პოლიტიკაში არიან და 1%-ის ფარგლებში ტრიალებიან, ვერც მაღლასდებიან და ნუ დაბლა კი ხშირად, წინასწარმეტყველებენ შავ მომავალს, რომ ჩვენ არაფრის შანსი არ აქვს და 5%-ს ვერ გავცდებით, თუ პოლიტიკურ პარტიად გადავიქნებით. როცა ეს პოლიტიკოსები ამას ამბობენ დღეს არ შექმნილ პარტიაზე, ეს უკვე ნიშნავს, რამ ხელა შიში არის მარტში დაბუდებული და როგორ ხედავენ, რომ ხალხის განწყობა არის ჩვენს სასარგებლოდ. ძალიან ოპტიმისტურად ხართ პროცენტებთან დაკავშირებით. მე არა, ეს ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა თქვეს. ხო, მაგრამ ფაქტია, რომ თქვენ უფრო მეცელით, ვიდრე ისინი. ამ პოლიტიკოსებს ისე ვთქვათ, ოპონირების ტაქტიკა არის, რომ არ არის განსხვავება თქვენსა და ქართულ ოცნებას შორის. ხო, ისინი ამბობენ, რომ თქვენ უბრალოდ ხართ ესეთი განაყოფი, რომელიც ანტიდასავლურ განცხადებებს გააკეთებს.
Am zis, șile, băi, să-ți cunosc, am zis, da, să-mi chitze blat, rumesa se ara, riscul e napire, trut, au piris, pierdeți, hoada, scoasa, chitreb și tundați tematuri oponire, bacartul, ce ne băstă, șeit, leba, să ți rămâi cu lot. Chirte opoziția roța ama sambo, să amintiți, se uita, avisul zulure, bas, imas șeba, aș care aveți, da, tuturor roai, dacă trebuie bere, aria, ne-am asfaltat, nu pronatel, se întoară, practic, la disini, aria, rebenro, opoziția, aria, ar se vopsi, da, se ege cartul lui Osneba, când este avis opoziția, sa ama sambo, ben, da, nu, sa bolot, in asta armatul lui Boru, ciori, aga, ar vihnebite, i se veseni ga inațele, ben, zala uplebas. Atunci, onda, is, ისინი მართლები არიან იმ ნაწილში, რომ როცა თავის კრიზისს ესე კარგად აცნობიერებენ, მაგრამ ის რომ ქართული ოცნება ის შექმნილია, ამაში რა თქმა უნდა არ არიან მართლები. Უბრალოდ მართლა ვიფიქრეთ, მართლა ვხედავდით, რომ არის რაღაც საკითხები, რაზეც დუმილი არ შეიძლებოდა და მართლა ეგზისტენციური საფრთხე იდგა ქვეყნისთვის, მაგრამ მეორე მხრივ გარკვეული უხერხულობა ამისი იყო, როდესაც იყავი მართლ გუნდში. Თუმცა რაღაცებში ადრეს პირადად მე ადრეს ვამბობდით და ხშირად განსხვავებულად იმისგან ვიდრე თქვა უმრავლესობის წევრთა უმრავლესობა პოზიციონირებდა მაგალითად როდესაც მიღებული იყო და დღემდე მიღებულია რომ უნდა გვეთქვა რომ იცი რა მართალია 20 წელი აირაის და ინდიაის ყველა გამოკითხვა 20%-იან ცნობილებაშია რეალობასთან მაგრამ ეს არის ვიღაცა CRR-ის თუ რომელი ვიღაცა ადგილობრივი ორგანიზაციის ბრალი და ისინი ანგელოზები არიან ისინი არ ცდებიან ხო და ადროს ეს ხო ტყვილია რა თვითონ ხო პირველივე დღეს გამოცვლიდნენ ამ ორგანიზაციას მაგრამ ეს აყალბებს NDI და AIRAI რატო აყალბებენ ისინი ნუ არ ვიცი მაგრამ ყოველ შემთხვევაში მათი დამფინანსებელი ვინ არის ისიც ვიცი ანუ უფრო ზემოთაც შეიძლება ასვლა და არ შეიძლება ეგრე ვატყუოთ საზოგადოება მუდმივა და როცა ერთ ნაბიჯს დგამ თუნდაც ერთი ძალიან კონკრეტული მიზნისთვის რომ ომი აცილო ქვეყანას მე უკვე რაღაცა თავისუფლდები შენ თვითონ და უფრო მეტად ამბობს სიმართლეს ვიდრე თქვა მანამდე ამას აკეთებდი ძალიან ცოტა დრო გვაქვს და ამიტომ მინდა ესეც კითხოთ ანუ როდესაც თქვენ საუბრობთ და გასაგებია რომ გამოხვედით სიმართლის სათქმელად მართველი გუნდიდან ხო ახლა საინტერესოა პარლამენტში სადგადის ზღვარი იმ საკითხებზე რომელსაც მხარს დაუჭერთ და რომელსაც შეეწინააღმდეგებით თქვენ გარეშე ფაქტია რომ ოცნება ვერ შეძლებს სიტყვაზე კონკრეტული კანონ პროექტების დამტკიცებას აი სად არის ეს ზღვარი ეს არის საინტერესო so razit თქვენ წინააღმდეგი წახვალთ აბსოლუტ ეხლა რო ვთქვათ რომ რაღაც ამდენი ხან ერთად ვიყავით ამდენი ხან ერთ სათქმელს ვამბობდით რაღაც ერთი პოზიცია გქონდა და ეხლა გადაგვიტრიალდა გონება ძალიან უსინდისო უნდა იყო ეხლა არიან ჩვენგან გასული ოცნებიდან გასული ადამიანები უფრო ადრე რომლებსაც აი მეორე დღეს ვიწყებენ კრიტიკასთან ისეთ სფეროებში რომელსაც თვითონ წარმოადგენენ და პრემიერის ეკონომიკურ რჩეველი უცებით წყებს ქვეყნის ეკონომიკა როგორ ჩამოიქცა 10 წლის განმავლობაში და ეხლა პარლამენტში მანამდე პრემიერის ეკონომიკური რჩეველი იყო რა თქმა უნდა ესეთ უსინდისო ნაბიჯებს არ გადავდგამთ გარკვეული წინააღმდეგობები გარკვეული ასთა სხვადასხვაობა ბუნებრივია იქნება და ეს ნორმალური მოვლენაა როცა ვიყავი უმრავლესობისა როცა ვიყავი ქართული ოცნების წევრი მაშინაც იყო საკითხები რომელზეც შეგნებულად არ მემიცი ახმადა ეს მიტყვამს ჩვენი გუნდის წევრებისთვის მაგალითად კონკრეტული მოსამართლის დანიშნვაზე იმიტომ რომ ის მოსამართლე ჩემს მოხსენებებში მყავდა მოხსენებული მე ვთქვი რომ ამ ადამიანს ხმას არ მივსებ შეიძლება დღეს ის ძალიან კარგი მოსამართლეა მაგრამ უბრალოდ იმის გამო რომ მე მას თავის დროზე ეს მიწერია შეუძლებელია ხმა მივცე და ამას ყველა ხვდებოდა რომ ამ შემთხვევაში მაინც არ ქონდა ლაზრი ჩემთან ლაპარაკს ამ თემებს თუმცა დღეს შეიძლება ასეთ საკითხები კიდევ უფრო მეორე იყოს მაგრამ თლიანობაში მე ვფიქრობ რომ ჩვენ მოვახერხებთ ძალიან კონსტრუქციულად მუშაობას იმ საკითხებში რასაც ქვია ქვეყნის გამოცდილება ანუ ოცნება რა იმე სერიოზულ წინააღმდეგობებს ამ ეტაპზე თქვენგან არ უნდა ელოდოს მე ნამდვილად არ ვფიქრობ რომ ასე იქნება ჩვენ ძირითად საკითხებში გვაქვს აზრთა თანხმედრა და ნებისმიერ საკითხში ხო მარტო ერთი კი არა ნებისმიერ საკითხში შეიძლება იყოს ასთა სხვადასხვა ეს ყოველთვის არის გუნდის შიგნითაც და მეტუმეთ ჩვენ ვართ უმრავლესობის წევრები და უმრავლესობის წევრები ვართ სწორედ იმიტომ რომ ძირითადად სტრატეგიულ საკითხებში გვაქვს ერთიანი ხედვა გიორგი ვოლსკის ფორმულირება ამ საკითხზე ასეთი იყო რომ კეთილსინდისიერი ოპონირების და ასთა სხვადასხვაობის იმედი გვაქვს და ამაში დარწმუნებულია რომ არ იქნება რაღაცა ესეთი ფარული თამაში თქვენგან უსული გამოთქმა ქართულად ვიტყვი
ჯოხი ბორბალში თუ როგორ. ეს არ იქნება. ნუ ამას არ ვაპირებთ ნამდვილად. დიდი მადლობა. სოზარ სუბარი იყო ჩვენი სტუმარი დღეს ამ დღემში ტოპი. დაბრუნდებით ხვალ 23 საათზე.